გამარჯობა, ეს არის პოდკასტი აბრაგალი, რომელიც რაგვის მოყოლებას შექმნის, რაგვის მოყოლებისათვის თქვენ ისევ ჩემი ხმაგეცმის და რაც იმას ნიშნავს, რომ მარკაპის ბურჯი ისევ საქმეშია და ამჯერად უკვე სერგო არის შვებულებაში და მეც რა თქმა უნდა ისევ მომიწია შემოსვლა ისე რომ არ ქონდა დაგეგმილი. გამარჯობა ლუკა, როგორ ახარ? გამარჯოს, გაგიმარჯოს. ვეღარ ვიტყვი რომ მარკაპის ბურჯი ხარ, იმიტომ რომ ბოლოს შენ უფრო ძირითადში ტრავმებია. ქრონიკული ტრავმებია. შვებულებების პერიოდი დაიწყო და მე მარკაპის ბურთხო შვებულება არ აქვს და ამიტომ სულაქავარ. კაი, ნელ-ნელა საქმეზე გადავიდეთ, ლუკა. Ну, საქმეზე წინ ისეთი სევდიანი და სკანდალით მოწყობა. პირველ რიგში მოდი მაინც დავიწყებ იმით, რომ დღეს სამშაბათია, პოდკასტი ეს დღეს და ალბათ ოთხ შაბათს დაიდება. მოკლედ, პოდკასტი რო დაიდება იქიდან ორ დღეში გვაქვს ტესტი, თან სანამ პოდკასტი დაიდება, ალბათ უკვე შემადგენლობა დაიდება 23 კაციანი, რომელთაც ფიჯის უნდა ვეთამაშოთ და დღემდე არ ვიცი ჩვენი კაპარტოვული შემადგენლობა, ხო, ერთი შეხვით რო შეხედო, რა არის კაპარტოვული შემადგენლობა, ხო? 33 თუ 34 მოთამაშე, რომელიც არის შესული კონკრეტულ შეგრებაზე, ხო? ეს არის მე რაც სტატისტიკები ხა მიყვარს იცით და გაფართოვებული შემადგენლობის დადება არის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული თემა ზოგადად ნებისმიერ სალაგბო გვერდზე, მარტო ქართულ რაკს არ ეხება იქ, ხო? იგივე სხვა ქვეყნების გაფართოვებული შემადგენლობაც რო ავიღოთ, იმათ დადებას წინასწარ ანონსაკეთებენ, რომ აი ამ დროს დავდებს ზოგს საერთოდ ვიდეო ჩართვა, ხო? გალტიე ლაივს თავცხობენ მაგდროს მაგალითად და ისე აცხადებს თავის შემადგენლობას, ზელანდიან თავისი შემადგენლობა რო დადო მთელი შოუ გამართა მაგაზე და ასე შემდეგ. ხო, შემადგენლო. სოფლიოს არ არის ასეთი მძიმე თემით თუ დაიწყებდი პირდაპირ. ხო, არა, მეტრო არაუშავს, მე ცოტა მსუბუქზე გადავალ იმედია და ამ დროს ჩვენ ნაკრები 10 დღეა უკვე ოფიციალურ შეკრებაზე იმყოფება და არ ვიცით გაფართოვებული შემადგენლობა, ну, უпростоრეთ ვიცით, მაგრამ ოფიციალურად ეს ჩვენც არავი არ თქვა და შემადგენლობა არ ითქვა, ამას მოყვა უამრავი ჭორი, ხო? ხა, რა ინფორმაციაც გამოჟორა, ეგ არნიშნავს, რომ ვიცით ჩვენ ეგ ინფორმაცია მაცი, იმიტომ რომ არ ლუკა იცი, იმიტომ რომ მე მოვიტარე ეგ ამბავი. მაგას ვიძახიან, რომ გამოჟორავს ინფორმაცია, ეგ არნიშნავს, რომ ვიცით მასა. მე და შეკი ვიცით. არ ვიცით მასა, მაგრამ ეხა სხვა შორის ეხა ძალიან ისეთი ეხა რომ გონია, რომ რა საერთოდ როყობს ისეთი ადამიანებისგან გავიგე რაღაც რაღაცები, თავშევი დასახელებისგან რეების გავიგე, მაგრამ ელემენტარულად ეხა ამდენი ხანი რო შემადგენლობას ვერ დადებ და თან პლუს იმას რაც ინფორმაცია მიიღე, გამოდის ის რომ რაღაცა ისეთი ხთან აკრებში რისი ასე თქვა ბჭყალებში თქვა გაბაზრება არ უნდათ, ხო? რავი, ეს სტრატეგია არის ძალიან არასწორი, მინდა გითხრათ, ჯობია დადო შემადგენლობა და გააკეთო განმარტება, რომ ვიღაცა რატომ არ არის. მოკლევადიან პერსპექტივაში შეიძლება რაღაცა მოიტყუო კიდეს, მაგრამ ის რომ შენ შემადგენლობას არ აცხადებ, ტესტების შემადგენლობას, ეს უკვე ცოტა სხვა რაღაცასთან არის დაკავშირებული, რა ვერ გავიგებთ ბოდიში შეფწყალებში და არ გაბაზრდება, რა ხდება? ანუ თემა არის რა, ჩვენ კავშირს ზოგადად ჩვევია ხოლმე ეს ინფორმაციის გვიან დადება, რაცა წაყრუება და დამალვა ხოლმე და ეხაც რა თითქოს წინაკვერაში გვეგონა რომ უბრალოდ გვიანდებდნენ რა. მერე გამოჟორა ინფორმაციებმა და სხვადასხვა, ანუ ალბათ საერთო ჯამში 10 წყაროდან მოვიდა ჩემთან ინფორმაცია თუ რა ხდება. ზუსტად არ ვიცით ხა და ხა უბრალოდ ვიცით ის მოთამაშები, რომლებიც არ არიან შეკრებაზე, ანუ შეკრების რაზმი გავიგეთ და გავიგეთ ის არ არის. თემა ვიცით რა, რომ არის ასე ვთქვათ დოპინგ სკანდალი, მაგრამ დოპინგზე ჩავარდნილი არ არიან მოთამაშები პირადად, უბრალოდ არის რაღაცა შარდის დონაციები და მიღება და ვთქვათ გაყალბება, არიან მოთამაშები დონაციისთვის არიან დასჯილები და არიან მოთამაშები, რომელიც მიღებისთვის არიან დასჯილები და ზოგადად ესეთი რაღაცეები არ უნდა დაიმალოს, იმიტომ რომ იყო ჭყოის ამბავი, რომელიც ტრავმით გამართლდა და ეხა კიდე ეს უფრო დიდი ამბავი მოყვა და ესეც თუ დაიმალა, მე კიდე რა შეიძლება მოყვა. ხო და თან მანდ რა არის ეს ჭყოის ამბავი, ტრავმით დაიმალა და სინამდვილეში ჭყოისაც სხვა მოთამაშში ჩავარდა და რომელიც საერთო ფერი არ თქონ, ხო? ხო. ლაშა ლომიძე. კი, ლაშა ლომიძე. ცენტრი იგივე ტესტებში არის ჩავარდა. დაბალ პროფილული მოთამაშე. ანუ დაბალ პროფილური მოთამაშია თუ მაღალ პროფილური მოთამაშია, როცა ეგეთი რაღაცა მოგდის, შეიძლება არ თქვა, მაგრამ პრევენციას ეცადო, ხო? და იგივე რო გემართება ერთი წლის თავზე უფრო მასშტაბურად, ხო? ხო და ეს ხა ამხელა მასშტაბით როცა არის ერთი მოთამაშეს რომ მოვა ესეთ რაღაცა, კიდე შეიძლება ილაპარაკო კონკრეტულად მაგ მოთამაშს ბრალეულობაზე, მაგრამ როდესაც ესე დიდად ხდება, ეს არის
პირდაპირ კავშირის ბრალი. კავშირს ისეთი სისტემა უნდა ქონდეს გამართული და ესეთ პროცესი უნდა ქონდეს საწყობილი, რომ მსგავსი გადახვევები პროტოკოლიდან ვერ ხერხდებოდეს ვერანაირად. თუ კავშირის სურვილი არ ლუკაია. ხო, ანუ მაგრამ კავშირს ან ისე უნდა აკეთებდეს ამას, რომ კაცშულმა ვერ დაიჭიროს, ან თუ დაგიჭერენ უნდა თქვა რომ აი ეს და ან ისე უნდა ქონდეს გამართული, რომ ეს რაღაც არ ხდებოდეს. ხა შენ უნდა ერჩიო რა. ისეთი ასე თქვა შემსრულებელი ხარ, რომ ვერავინ ვერასდროს ვერ დაგიჭერს. თუ უბრალოდ სამართლიანად იმუშავებ და შესაბამისად ვერაფერზე ვერ დაგიჭერ. ხო, მოკლედ ეხა ბევრი რაღაცის თქვა შეიძლებოდა ალბათ აკეთ დღეს, ეხა მე და შენ უნდა ვიждდეთ აკეთ დღესაც დავდეთ 14-ის ლეგიონერების სტატისტიკა წინაგვერეში პროდეურის დავდეთ, ეხა გაფართოებულ შემადგენლობას უნდა განვიხილავდეთ, ხო, ვინ არის, ვინ არ არის, ვინ შეიძლება ყოფილიყო, ვინ რამდენი. შეფოთკასთან და იქნება. ხუჩაბას იქნება უკვე 23 კაც, ხო, ალბათ. ხუჩაბას არ ხვალ პროტოკოლით ხვალ უწევს, დადეო, მაგრამ რავი, ეხა ჩვენს პროტოკოლი მაგრა არ გვაინტერესებს როგორ შევატყვე, ხო? პირდაპირ 23 კაციან რაზმს დადებენ, ნეტად თუ დიც დადებენ? დიც რა, ეხა 23 კაც რო დადებენ და იქ ეხა ზოგზოგი ერთი გვარი რო არ იქნება, რავი, მერე საწავლენ, ხო? ანუ პირდაპირ ვთქვათ, ისეთი მოთამაშეები არ იქნებიან ტესტებზე ლუკას და ჩემ მიერ გამოჟურული ინფორმაციით, რომ 23 კაცში ყოველწიურად ხოლმე ბოლო რამდენიმე წელიწადი სამწუხარო ფაქტია, მაგრამ როცა მიდიხარ ესეთ რაღაცაზე, უნდა იცოდე რომ მაგას მოყვება თავისი შედეგები, ამისთვის რა უნდა იყო, მაგრამ თავზე ნაცარი არ უნდა დაიყო, რომ ერე რომ ვითომ არაფერი არ ხდება და იქ ბათუმის სტადიონზე კარს რო დგამენ და ფორც რო დაუმეგობრდი, იმ პოსტებით არ უდამკვევო რა. იმიტომ რომ ხა ჩვენ ხა მე შენ სერგო იქ ბიჭები ვინც არიან და რომელიცაც რაგბი პირველ რიგში უფრო გართობა არის, ჩვენი ჰობი არის ესე ვთქვათ, რაგბის თამაშის დროს სტადიონზე წასვლა და იქ გართობა, ეს სხვა თემაა, მაგრამ ის გულშემატკივარი რომელიც აი უშუალოდ რაგს უყურებს რაღაც თავის იდენტობას, რომელიცაც ამდენი წელი გვეუბნებიან რომ რაგბი არის ჩვენი იდენტობა, იქა დედა, мама, ფარი, ხმალი, ბძოლაში ბედნიერები და რაღაცა, აი ამ ინფორმაცია შენ გულშემატკივარს არ აწვდი, რაც არ უნდა სკანდალური ინფორმაცია და ცუდი ინფორმაცია იყოს, ხო, ელემენტარულად გაფართოებული შემადგენლობას არეუბნები, ხო? ეს მერე არ უნდა გაგიკვირდეს, რომ თქვათ ნოემბერში რომ შემდეგი ტესტი გვექნება, იქ იქნება სარიელი სტადიონი რა, იმიტომ რომ საერთო ჯამში გულშემატკივრი როგორც ერთიანი massa იმპულსურად რეაგირებს ყველაფერზე, ნებისმიერ რაღაცაზე, რაც არ უნდა იყოს ეს, ხო? და ეხლა გასაგებია, ეხლა ევროპის ჩემპიონატი იყო და საფეხბურთო ნაკრებს ძალიან დიდი წარმატება ერგო, მაგრამ შენ საქმე ეხლა მოდი დღეს არ დავით, იმიტომ რომ ნაკრები თამაშობს და ასე შემდეგ, ხო? ეს ჩემთვის მისაღები არ არის და საერთო დამალვა სტელობა მისი რაც მოხდა. სა დაიმალები ხა. ერთ სპოილერს მივცემ თუ უნდა, პორტუგალიის ცენტრმა ბეტანკური მა დაანება თამაში თავი 20 დაახში და დაწერეს რომ ტრამვის გამო დაანება, ხო? არა, გამორიცხული მაგისტრავოც 1-20 წლიანი იყოს შემთხვევით რა. მოდი ასე თქვა, იმიტომ რომ ხა ისეთი დიდი საყურადღებო არ არის და ნაციონალიდან ნორმა პორტუგალიელმა თავი თამაში დაანება და ხა. ახდება ხოლმე ეგეთი 20 წლიანი ტრამვები. მადას შარდი სირკულაციის ამბავია. არა დანაშაულებ მორაგბებს იმდენად. ყოველთვის არის კავშირის ბრალდებულება, კავშირის კონკრეტულ ადამიანს ვერ ვადებ რა ხელს რა, ორგანიზაციის ბრალდებულება არის და გეტყვრა მხრივ. ეს რაც მოხდა, ეს დონაცია და მიღება და მოთხოვნა, ხო? არისო კარგად შესწავლილი აქ რისკები, მოთამაშემა აშკარად არისონ კარგად რისკები, რაზე მიდიოდნენ, თორე ამის გამკეთებლები არიყვნენ. ხა დონაცია რომელ მორაგბებსაც აქვთ გაცემული. იმათ ემუქრებათ ყველაზე დიდი საშველი. იმათ ემუქრებათ ყველაზე დიდი საშველი და ეს ადამიანები არიან ისეთები, ვინც ყველაზე მეტ შრომობს და ყველაზე სუფთა არის, თორე მათი არავის არაფერში აჭირდება. ყველაზე მეტად ეგენი შეებიან, ანუ თუ ეს იყო მოთამაშეების მიერ გაკეთებული თქვა რაღაც მეგობართან დახმარება, აქ აშკარად არ იყო კარგად შესწავლილი რა შეიძლება და მოყოლოდა, თორე ის მოთამაშეები არ გააკეთებდნენ უბრალოდ ამას და თუ მართლა თქვა და ძარც ვიცით რა შეიძლება დოპინგი ყოფილიყო, შეიძლება სხვა რაღაცის რისკის ქვეშ ყოფილიყო ეს მოთამაშეები და ბევრად უფრო ნაკლები საჟელი აიღოთ ვიდრე ეხლა ემუქრებათ რა, სამთვიანი ან ექვსთვიანი და ეგ მარტივად გადალახვადი პრობლემა არ არის, ყველა იღებს მაგხელა ტრავმას. ეს ერთი თემა ესე რომ არ არის განათლება და რისკებს ვერ ასწავლიან კარგად მოთამაშეებს, რამდენად მნიშვნელოვანია და რამხელა რაღაცა პრობლემა შეიძლება მოყვეს ამას, არ არის კაფეო დაშკარად მათთან მიტანილი, ან იმ სიმძიმით რითაც უნდა ყოფილიყო მიტანილი, თორე მორაგვისთვის თავის კარიერა ყველაფერზე წინ არის, ხო, და არ დააყენებდა ესეთ რისკის ქვეშ. და მეორე რაც არის, თუ რაღაცა თქვა ეს ორგანიზებული არის კავშირის მიერ სიტყვაზე ეს შარდის ცირკულაცია, მაშინ ისეთი მოთამაშეების გამო ის უნდა მოხდეს,
და სირკულაცია ეს თქვა კარიერას ანებებს თავს და ერთ-ერთი მათ შორის არის ეგეთი მარა. ისა, ისე ლუკა შენ რო ერთხელ დაგიზახონა მაგისტრის ნაკრებში თანახმა იქნები თუ შენ არ გამოდგები თავს გაუწირავ სამშობლოსთვის მე და ჩემი შარდის ბუშტი. და აბსოლუტურად გეთახმები რაში, რომ რაც ხდება ხდება და ეს უნდა აღიარო, ამაზე უნდა იმუშაო, შესაბამის კომუნიკაცია მოახდინო და გულშემატკივრობის პატივის ცემით რო სიმართლე თქვა და თქვა რო თქვა შეცდით დამნაშავეები დაისაჯონ, ვინც ყველაზე ასე ვთქვათ გადაჭარბებულად დაისაჯა იმათ ჩვენ გულშემატკივრობის გვერდში დაუდგეთ, მაგრამ გულშემატკივარი ფეხზე არ უნდა დაიკიდო, რასაც კავშირი ძალიან ხშირად აკეთებს და ის რო გაფართოებულს არ გვაწვდის, ეს არის ფეხზე დაკიდება რა. კომუნიკაცია კავშირს აქვს ყოველთვის ძალიან ცუდი. მორჩა გადავიდეთ ალბათ. ხო, კიდე ხალ სხვა თემაზე რა, ნაკრების თემას რაც შეეხება ხა, რაც მოხდა მოხდა, უბრალოდ ერთს დავამატებ, რომ ეროვნული ნაკრები არის, ეროვნული ნაკრები არავითი არ იწება და არავითი არ ფთავდება და რა თქმა უნდა, ეხა ადრე თუ გვიან ყველა მოთამაშე წავა სხვადასხვა მიზეზით და მოვა ახალი მოთამაშე და პარასკევს გვაქვს ეს მატჩი ფიჯისთან, სხვა შეიძლება დავიბოხ მე კიდე ერთხელ. ნახე ფიჯელები როგორ მღერიან, ნახე ფიჯელები როგორ ვარჯიშობენ, ნახე ფიჯელების მთავარი წვნელი როგორ იძლევა ინტერვიუს და ჩვენ ნახეთ რა ვნახეთ. არაფერი ხო? ხო, ნუ ხო, ფიჯის ასე. ისევ დაუბრუნდი ამ თემას, მაგრამ კარგი განწყობა ფიჯის თამაშამდე არ მაქვს რა. ანუ მოდი მაშინ წინათმას აქვე მივამთავროთ და მე გადავიდეთ. ნუ რაღაც რაზმით არ ვიცით ვიმარჩიელოთ. რა არის ის რომ ფიჯი არის კარგი საბრძოლო განწყობით ჩამოსული, ნათამაშები მორაგბეებით, ჩვენ ვართ შავილომი მთელი ჩვენ თამაშებელი არის ხაზი, ნუ ვინც შემორჩა მაკედან და ასე ვთქვათ, ხო, ნახევრად უთამაშებელი. ყარებში რო ვთქვათ რუსული ჟარგონი რო გამოვიყენოთ პალასაზე არ ვართ ამ. ხო, ანუ უბრალოდ ფორმაში, ანუ ნათამაშები ზოგადადაც ფორმაშიც არ ვარ და ეს ნელ-ნელა შევალთ ალბათ. ბექგრაუნდი ამ ანუ იმათ ხარეს არის ის, რომ სათამაშო ფორმაში არიან, ჩვენი მხოლოდ ნაწილი გუნდის არის სათამაშო ფორმაში. ეს ისევ და ისევ შავილომის ცოტა თამაშებსაც უკავშირდება. მეორე საკითხი არის, რომ მათ კარგი განწყობა აქვს სათამაშო საბრძოლო, ჩვენ ეს ფაქტი ხარ რაც მოხდა, შანსი არ არის, რომ ნეგატიურად არ ემოქმედა ჩვენ გუნდის წევრებზე. დავისწავლე. ძალიან ცუდად იმოქმედებდა და ეს არის ერთი და კიდე არის რომ ჩვენ მართლა რამოდენიმე ძლიერი მოთამაშე მოგვაკლდა. ზოგი ანუ ძალიან მნიშვნელოვანი მოთამაშეები მოგვაკლდნენ და ნუ მოგვაკლდნენ, ხა უბრალოდ მოგვაკლდნენ იმ კუთხით, რომ ჩვენ ვიცით, რომ არ არიან ისინი შეკრებაზე, ხა რეალურად რა ხდება იმედია ოფიციალური წყარო მაგას მოგვაწევთ. თუ არ მოგვაწევს, მე ხა თქმა ჩვენც არ მოგვეთმითება რა. მე მგონი ყველაფერი თუ ზოგადად ხა ინფორმაციის დამალვას რაც შეეხება. უბრალოდ ზუსტად არ ვიცით ყველაფერი, დაახლოებით ინფორმაცია გვაქვს და ჩვენს დაახლოებითად ვარაუდის დონეზე ვართ, ხო შეიძლება ზოგი მოთამაშე მართლა დამტრულია, ხან ტრავარაქში ხა არავის არ უგვის, ხო? ისეთ საბრძოლო განწყობით ვეღარ ვარ, რადაც ვიყავი, მაგრამ იმედია მოახერხებენ ჩვენი მოთამაშეები მობილიზებას და იმედია ფიჯისთან გამარჯვებას მოვიპოვებთ, იმიტომ რომ ბოლო წლებია ბოლო ორ თამაში განსაკუთრებით ძალიან ცოტა დაგვაკლდა და გუჯობნიან, მაგრამ სულ ცოტა გვაკლდება ხოლმე, ხალი ერთი ფეხის აცილება ხარ რაღაცა. ხო, იმედია ხა მიუხედავად ყველაფრისა მაინც შევძლებთ, რომ კონცენტრაცია მოახდინოთ, შევიკრათ და ქართულ გულშემატკივრისთვის და რა თქმა უნდა თავიანთი თავებისთვის ეს გამარჯვება მიუხედავად იმისა, რომ ძალიან რთული იქნება, მაინც მოვიპოვოთ რა. მაინც რაღაცა იმედიანად ვარ ყოველთვის ჩემი ისე. ხო არა, ეგ თავისთავად ეხა იმედი რატო არ უნდა გქონდეს, ხო? ეხა რეალურად კი რაღაცე მოხდა, მაგრამ ეხა შემადგენლობა რაც ყავს და ვინც ყავს, ეხლა იმან იმათ უნდა იბრძოლონ და პლუს ეხა რამდენიც ვიცი რამდენიმე დებიუტანტია გაფართოვებულ შემადგენლობაში, რომელიც არავინ არ გვეუბნება ოფიციალურად და ეხა იმასაც თავისი ამბიციები ექნება და თავის დასამტკიცებელი ყველა მოთამაშე სააკ და როგორც თქვი 1 და 2 მოთამაშის გამო ეხა ნაკრები არ იწება და არ თავდება, რაც რა უნდა სამწუხარო მიზეზები იყოს. ხო, ამ ესე ვთქვათ, ცუდი ამბავიდან გადავიდეთ სასხარულ ამბავზე და გვერდითა სპორტს მივლოცოთ. უფრო ცოტა ხალხი რო თამაშობს. გვერდითა სპორტს მივლოცოთ. ეს დიდი წარმატება ევროპის ასპარეზზე და რას ვიფიქრებდი თუ ოდესმე ფეხბურთისგან სიამოვნებას მივიღებდი, მაგრამ მივიღე და ძალიან გამიხარდა, ძალიან მაგარი გამოსვლა იყო და იმედი ეგრე გააგრძელებენ რა. ლუკა, ისე მე შენ ხა ამდენი წელი ეგ იცნობა, შენ ყოველთვის სიამოვნებას ვიღებ ატმოსფეროსგან და აქინაც ატმოსფეროსგან მიიღებ სიამოვნება თუ თამაშისგან? აქ თამაშისგან რა, ანუ ატმოსფეროსგანაც მეგობრებთან ერთად უყურებდი, მაგრამ ნუ თამაშისგან ძალიან დიდი სიამოვნება. თავისთავად კი ცალსახად ძალიან კარგი მოვლენა არის და ძალიან რა გამიხარდა, იცი? მე ხა ნუ რაგბი ჩემთან ბევრად ახლოს არის და მე ვხედავდი იმისა, რომ ხელა რაღაცა მოხდა ყოველას ასე უხარო და რო ვადარებ რაგბი ბევრად მიხარია, აი ბევრად ჩემთვის პირადად შედარება არ არის, მაგრამ
არა, აი ეს ყველას რო უხარია ეს ფეხბურთი, მიუხედავად იმისა, მე ძალიან მიხარია ფეხბურთის წარმატება, აი ყველას რო უხარია იმხელა მასშტაბია, რომ აი მაგით იმხელა სიამონება. შეხარული იკარგება, ხო? არა, იმხელა სიამონება მივიღე, რომ ეგ არის რაღაცა, რაც რაგბიში ძალიან მაკლია, რომ რაგბიში მარტო მე და შენ გვიხარია თითქოს. ხო, სერგოს არ უხარია, ხო? სერგო თამაშს უკაბრაზებულია, ვიღაც რაღაცაა ბურთს რომ რიჭერი. ძალიან ცოტა ადამიანი ვარ და ნუ ხა ფეხბურთის დონის რაგბი ვერ გახდება ვერასდროს, მაგრამ თქვა მეათედი მაინც რო იყოს რაღაცა მასშტაბურობი ძალიან გამიხარდება და იმედია მაგას ოდესღაც მივახცევთ რა. კი ბატონო, გეთანხმები. ფეხბურთის წარმატება ძალიან გვიხარია და რაღაც რაგბის წარმატებას ძალიან გაგვიხარდება თუ ამხელა მასშტაბებს მიაღწევს. კი ბატონო, მოდი გადავიდეთ შემდეგ თემაზე. 20 წლამდე სოფლიო დაიწყო, ქონდა პირველი თამაში. ანუ რა დიძახი ბიჭო, 20 წლამდე სოფლიო დაიწყო და ეს არის ჩვენთვის ზეიმი, ხო რეალურად, იმიტომ რომ ყოველ წელს არის ლუკა და რა. თან ახლა ცოტა გავზულუქსით იქ საფრანგეთა წესდები, ინგლისთან წესდები, 18 წლამდელების ტურნირი და ჩვენთვის და რაგბის ბევრი გულშემატკივრისთვის ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი ტურნირია და ზოგისთვის არ ჩამოვარდება დიდების სოფლიოს რა, რომ დაეკითხო და სხვა შორის აი ლევან ბუკია იგივე აზრის არის და ჩვენ მასთან უყურეთ სახში, აი შესაბამისი ნადიმი დაყარა ასე ვთქვათ და ძალიან კარგად დავიწყეთ. და შეიძლება არ მოხვედი, შეიძლება მაგის ბრალიც არის რომ უჟმურად ხარ წაგების გამო. სასწავი დამაყენა ბიჭო. ჩვენ იქიდანაც ძალიან ბედნიერი ხო არა, ბედნიერია არ ვარ თქო რა, ეხა დაიწყო 20 წლამდე სოფლიო ისე ისე ვიტყვი, რომელსაც ველოდები წლიდან წლამდე და რომელიც იმაში ნავ იმაში ნავდა გეთანხმები, რომ ეს არის ერთი დიდი მთლიანი სანახაობა და ვიტყოდი, რომ სამწუხარო ჩვენ არ ვართ ხოლმე სანახაობის მონაწილეები, ხოლმე ძირითადად ყოველთვის ჩვენი ძირითადი ჰაილაიტები არის დიდგორი, ცემა, ტყეპა, ბოჭვა, იქ თავგადწირვა, ამას რა თქმა უნდა სარკაზმით არ ვამბობ, უბრალოდ როგორ არის ამ თამაშის ხა ძალიან წვავეთ გამოჩნდა, რომ ჩვენ ძალიან გვიჭირს ისეთი მოთამაშეების მომზადება, რომლებმაც უნდა ათამაშონ მთელი გუნდი. ჩვენ სერგოს ელაპარაკე ხო პოდკასტამდე აშკარად გეტყობა. არ სხვა ჩეჩი წვა იქ კონდა მიმოწერა რა, უნდა მეთქვა დამარიდა. ხო, ანუ მოკლედ ჩვენ სოფლიოს პირველი ტური არასდროს არ გვაქვს მოგებული და ამჯერადაც ტრადიციულად ასე ვთქვა დავამარცხეთ ტრადიცია. და დავამარცხეთ ავსტრალიასთან 35-11 და ბევრს ისეთი მოლოდინი რქონდა რომ უნდა მოგვეგოეს თამაში, ზოგს უბრალოდ ბევრს არა და დავამარცხეთ. მაგრამ მოვიგეთ პირველი ტაიმი 6-8 და აი მეორე ტაიმში უკვე ძალიან ძალიან გვაჯობა ავსტრალია. ხო, რა შეიძლება ამ თამაშზე ითქვას, ხა ჩვენთვის ასაც ხა ველოდი და არ გამიკვირო, ეს არის ჩვენი თავდადების უნარი და ყოველთვის დავუბარ რომ დავიცვა თავი, ეგეწოდებული ჩვენი დიდგორი რაგბი. მიუხედავად იმისა, რომ აი მეორე ტაიმში განსაკუთრებით საერთოდ უბრალოდ ვიყავით და ის გადაბმულა და გაუჩერებლად ვიწევდა ავსტრალია, აი არ ჩერდებოდით, ბოჭვა ფეხზე ადგმო, ბოჭვა ფეხზე ადგმო, აი თავგანწირვა, ეს შეგვიძლია, მაგრამ აი როცა უკვე აი ასე ვთქვათ, როგორ არის ხო, აღმავალი და დაღმავალია ხო რაგბის თამაში, ხო? გიტევენ და მერეძება შენი მომენტი შეუნდა შეუტიო, ხო? აი, ყველაფერი წყალში ჩავარეთ, ხო, აბსოლუტურად, ხო? მეორე ტაიმში როცა გქონდა შანსი თამაში შეუბრუნების, აი, დღემდე აუხსნელია. სანამ აუხსნელზე გადავარ, ჯორა 1-2 წყობეს ვთქვენ. ხო, გეთახმები, რომ ის ჩვენი მთავარი პლუსი, რაც უკვე ბევრი მსოფლიო გვაქვს, ეგ იყო დაცვა და თავდადებული ბოჭები იყო, ორმაგი ბოჭები იყო, ძალიან ბევრჯერ უკან გადავაგდეთ ავსტრალიელი მორკინალები და მოთამაშეები და დაბალ ბოჭებს უკეთებდით და მიუხედავად იმისა, რომ ფიზიკურად დიდები იყვნენ, კონტაქტის არეში ნამდვილად არ ჩამოვარდებოდით. და აი მართლა, ესე ვთქვა, დიდგორი ჩვენმა პატარა ბორჯღალოსნებმა ძალიან ეფექტურად გამოიყენეს. ერთადერთი დაცვაში, რაც კარგად ვერ გავაკეთეთ რა კომპონენტშიც საკმაოდ სუსტები ვიყავით, ეს იყო ღლეტვა. ანუ ვერც ერთი ბურთი ვერ ამოვიღეთ კონი და ბევრჯერ დავჯარიმდით კიდეც. მაგრამ ასევე ძალიან კარგი იყო დაცვითი მოვლენა. ანუ დაცვაში საკმაოდ კარგები ვიყავით. უბრალოდ 80 წუთი ვერ დაიცავ. როდესაც სუ ბურთი მეტოქეს აქვს და შენ ტერიტორიაზეა თან ამავდროულად სულ, ეს დიდი პრობლემაა, იმიტომ რომ დაიცავ. რაღაცა მომენტში მოგვიწია მგონი 30 წუთის დაცვა, ესე პირველი ტაიმის ბოლო 15 წუთი და მეორე ტაიმის დასაწყისით 15 წუთი და თან ამ დროს ავსტრალიას წითელი ქონდა და იმდენი ხანი მოგვიწია დაცვა. მიუხედავად იმისა, რომ დიდი დროის ნაწილი დავიცავით, სულ ვერ დაიცავ და შესაბამისად რაღაცა პერიოდის მერე გავუშვით ქულა. ამ ხელა პერიოდი იმიტომ მოგვიწია დაცვა, რომ იყო ძალიან
ბევრი შეცდომა მაგ პერიოდებში და ჩვენი მოედნიდან ვერ გავედით ფეხით, ან მორკინალმა რო წაიღო, გაუჭედეს ბურთი, ან წინ დაგვივარდა, ან მოლში ჩაგვიხურეს. ესეთი რაღაცა მომენტები იყო ძალიან ბევრი და შესაბამისად მოგვიწია დაცვა შეგომა და ასეთ დროს ფეხით დარტყმას აქვს უდიდესი მნიშვნელობა რო გადახვიდე მეტოქის ტერიტორიაზე და ეს კომპონენტი ძალიან ცუდად შეასრულა ჩვენმა 9-10-მაც. წეგანაც ვახსენე ხო? ღერძი ავსტრალიასთან თამაში იყო ძალიან სუსტი იმ დროს. პანდერაშვილმა თითქმის ვერც ერთი ბურთი ვერ გააჩერა რაგში, რაც გააჩერა და ყოველთვის სკიპზე გამოიტანა და ნუ ცირეკიძეზე არ ვიცი ხა ეს ბიჭი შაშამ თაიტი წელს ახსეგად მოიყვანეს და აი ყველა შემთხვევაში ქონდა მის რაღაც გადაწყვეტილებას, ყოველთვის ქონდა რაღაცა პრობლემა, ხო? რაც არ უნდა სწორი გადაწყვეტილება თეორიულად მიეღოთ, ტექნიკურად ყოველთვის ქონდა ამის შესრულების პრობლემა, ხო? ეს იმედია შემდეგ თამაშებში გამოსწორდება, მაგრამ აი ავსტრალიასთან ერთ-ერთი მთავარი მიზეზი რაც ეს შედეგი და შეიძლება თამაში მართლა შეიძლება წაგეგო ისევ თამაში, ხო? ყველა მომენტში სადაც 10 ნომერს უნდა გადაეწყვიტა თამაში, ვერ გადაწყვიტა და ყოველთვის დაუშვა ტექნიკური წვლილი. ეხა სხვა რა, ეხა ფორვარდებმა ასე ვთქვათ მეტნაკლებად თავისი საქმე აკეთეს. ნუ ხას ეხა რა უნდა ეკეთებინა? იდგა და ბოჭავდა. ხო, გეთახვები რომ 9-10 სუსტი თამაში ჰქონდა, აი ფეხით გასულებში დიდი პრობლემები სწორად მათგან გამომდინარე იყო. აქ სხვა შეერს კელასონიამ ინტერვიუში ახსენა რაგბი ტივისთან და მადლობა საბასას და ლადოსაც რომ ესე გახსნილ ინტერვიუებს გთავაზობენ და კიდევ ერთხელ გამეორდები და ვიტყვი რომ არ გამოვიჩევით გახსნილობით ჩვენთან რაგბიში და ლადო ეს გამონაკლისია რომელიც ამას აკეთებს და 17 წუთიანი დიდი ინტერვიუ ყველა კითხვაზე პასუხი გაცემა მაგრამ რა თქმა უნდა ეხა მოთამაშეებს ხელის დადებას არ იწყებს და არც უნდა დაიწყოს იმიტომ რომ 20 წლამდელების ცნელი რო ხარ განსაკუთრებით ეს პატარა მორაგბეები ყავს ყოველთვის ჯობია რომ წვრთნელმა შენ თავზე აიღო წნეხი და აქაც ახსენა რომ აი ეს მომენტი როდესაც ვერ განმუხდე და ჩვენ დაცვაში ვიყავით სულ იყო კრიტიკული და ახსენა ისიც რომ აქ შეცდომები იყო დაშვებული მაგრამ არც ერთ მოთამაშე არ უხსენებია და ახსენა ესეთ მომენტი რომ რაკის გამაგრება გქონდა ცუდიო და შესაბამისად ჭირდაო ფეხით გასვლა ხო ნუ აქ რამდენჯერმე მართლა გამოვარდა ბურთი სპანდერაშვილი იყო ეს და შემდეგ უკვე მეორე ცხრა შემოვიდა მასაც გამოვარდა რაკინა ბურთი მესი აშლავაშვილი ხო ნუ მესი ზახია და მესი დაუზახოშვილი იყო ეს პრობლემა იმედია ეს რაკის გამაგრება გამოსწორდება და როდესაც მართლა ხა ეს 3 თუ 4 ზედიზე შეცდომა იყო პირდაპირ აუჩე დარტყმა იყო 9 ნომრისგან ცუდი ბოქს კი იყო რომ გამოვარდა იყო რომ დააფარეს და ასე შემდეგ ესეთ დროს ძალიან უჭირს მე უკვე ნაკრებს თამაში იმიტომ რომ ჩვენი თამაში ხო მაგაზი აგებული რა ინტერვიუები ხო აქვს მოსვენილი რომ სუმაგას ახსენებს კარგი დარტყმა ახურვა და დარტყმა ვერ კეთდება შესაბამისად ახურვას რა აზრი არა მარტო ჩვენც არა ხა ზოგადად ის რაც ჩვენ ასე ვთქვათ დაგვემართა ავსტრალიასთან თამაში ხო ეგ ნებისმიერ გუნდს ბოლოს მოუღო ხო შენ ხო ფეხით ვერ გამოდიხარ კარგად ანუ თავისი ნახევრიდან გუნდები 90% შემთხვევაში მითუმეტეს რომ თანაბარი თამაშია და იქ თამაში არა გადასარჩენი გამოდის ყოველთვის ფეხით რატომ თავის მომენტზე რისკი არ უნდა გაწიოს არ უნდა თქვა უაზრო ჯარიმა იყოს და შენ როცა ეს მომენტი ხელიდან გეცლება შენ ფეხით ვერ გამოხვედი პირდაპირ აუჩი გადახვედი შენ ნახევარში დაბრუნდი ცუდა დაარტყი ისე რომ ახურვა ვერ გააკეთე ხო ჩვენ კი არა ნებისმიერი გუნდის იგივე დღეში აღმოჩნდებოდა როცა ბურთი არ ექნებოდა ხო ანუ ეხა კრიტიკულ მომენტებში ჩვენ შეტევა რაც მოგვიცა შეშველება არასწორად გადავწყვიტეთ უკვე ვახსენე და შესაბამისად ხო ავსტრალიას უკვე ბურთი რო ავსტრალია მიიღო იქ თავისი უპირატესობა მაგან უკვე გამოიყენა იმიტომ რომ სულ იყო შეტევაში და მიუხედავად ისე შეტევაში მაგრად გჯობდა ანუ ტემპი რო აი იმას თვა ცენტრმა აი რასაც ქვია სიცხლი გაგვიშლო ხო აი ყოველთვის ერთი ნაბიჯი წინ იყვნენ უფრო ჩქარები იყვნენ უფრო დიდები იყვნენ და ჩვენც ეს უჭირდა ჩვენი ცენტრი სხვათა შორის ბოლო 30 წუთი უფრო ჩაერთო თამაში და უფრო კარგად იცავდა და უფრო კონტაქტურები იყვნენ თითქოს რაღაცა მეტა დაუღეს ალბომ უღამი დაუჭირეს ან თავიდან აი უფრო უკანა ფეხზე იყვნენ სულ და სულ ცდებოდნენ მე რაღაცა ხაინ დრავამას და კობაურმას რამდენი მაგარი ბოჭვა გლიჯეს და რაღაცა უფრო ეფექტურები იყვნენ და ნუ ახლა როდესაც ამდენ ბურთს მიცემ ავსტრალიას თან ავსტრალიას რა ტაქტიკა ქონდა ხო რომ ჩვენ ქონდა მთელი ტაქტიკა იმაზე რომ ჩაგვეკლა თამაში შეგვენელებინა კარგი ფეხი დაგვერტყა რომელიც არ გამოგვივიდა ავსტრალიას პირიქით სულ აჩქარებდა ბურთს სულ ცდილობდა რომ რაკი არ გააკეთებინა ამოგდებებს აკეთებდან გადაწოდებებს მაგლდნა როცა შევბოჭავდით ჩქარა ათამაშებდა ბურთს რამდენჯერმე აუტიდან ჩქარა შემოაგდა ბურთს და სუცდილობდა რომ ტემპი აეწია და ამით დავეღალეთ და ამით გავეტეხეთ და მაგრამ ჩვენ სასახელოდ უნდა ითქვას რომ ნუ მიუხედავად იმისა რომ ორი გაუქმებული ლო ქონდა ხო რომელ წუთამდე იყო სადაც 55-60 წუთამდე ვიგებდით ანგარიშით
ხო, საბოლოო 55 მგონი რა. ეს იმაზე მეტყველებს, რომ რაღაცა სადღაც 40 წუთი მართლა მაგრად ვიდიდგორეთ, მაგრამ ნუ მე მე ლიმიტი არის, ხო, ეხა 60 წუთი შეგიძლია იყოს დიდგორში, მაგრამ ის 20 წუთი მე ბურთი უნდა კონდეს, ხო, შეცოთამაში გააკეთო. რო ვაფასებ ამ თამაშს, ხო, შეტევაზე არაფერი არ მაქვს, რა თქმა უნდა, რატო არ მაქვს? არ შეგვიტევია. ხო, ერთი კონტრშეტევა ქონდა მეორე ტაიმში. იმიტომ რომ ფეხით რო ვერ გადავედით და იმათ მოედანზე ვერ რამდენი უნდა შეუტიო, ხო? და ის შენი ავადსახსენებელი კონტრშეტევა, კონტრშეტევა იყო, ხო, კონტრშეტევა, დერეფანი პირველი ხელიდან შეტევა იყო, ხო. დერეფანი დაკარგეს და ჩვენ შეუტეთ, კარგად გავშალოს, ხო, შეიძლება ცირეკიძე მან ძალიან კარგად გაძვრა. შემდეგ მეტრეველმა როგორც ბურთი ხელში მიიღო, ეთყობა მაგის რო ჩქარია და შეუულია ბურთის აღება. ხორბალაძემა ძალიან კარგად გაშალა ფეხი და ძალიან რთული ბურთი შეინარჩუნა, სხვათაშორის აუთან მილიმეტრებში იყო მგონი და ისე შეინარჩუნა ბურთი. შემდეგ კობაურმა მაგრა წაიღო ბურთი, მე მორკენალების კარგად მიეძალა და ეგ ისეთი მომენტი იყო, რომ აх მეთქი, აი უკვე ლელო მოდის რა და უნდა დავდოთ და რამდენი აკლდა, ანუ მეტრზე ნაკლები რაღაცა, ხო, ძალიან ახლოს იყო, აქ აიღე და მეძალე ძალიან ესეთი ნორმალური და ნორმალური არა, ბუნებრივი. ბუნებრივი. და სხვა ჩვენ მან რამდენჯერმე მოუსმინე მაგ ეპიზოდს რა, ყოველჯერზე ეს ციოფლე მასხავდა, მაგრამ მაინც. და ისმის მგონი ცირეკიძეს რეალია, რომ მომეოთ რაღაც ეგეთი, ანუ ყვირის ვიღაც. კარგად არ ჩანს, არ გვაქვს ის კადრი, რომ რამდენად ცარიელი არის თაზე მოთამაშე, მაგრამ გადაკედების მომენტში ირლანდიელი ისე სიღრმიდან გარბის, ავსტრალიელი ისე სიღრმიდან გარბის, რომ მართლაც ცარიელი იყო. ჩვენი ფრთა იდგა შორს. მან კარგი გადაკიდებულით, დიდი ალბათობით ლელო და კარგი გადაკიდებული სარჩელდებოდა, იმიტომ რომ სივრცე იყო დიდი. არა, მე ის იგივე ვახსენე, გადაწყვეტილება სწორი იყო, გადაწყვეტილებები თეორიულად ასე ვთქვათ, სწორი იყო, მაგრამ ტექნიკაში. ხო და ნუ ცირეკიძეს ძლიერი მხარე არ არის ეს ფეხი, პირდაპირ აუჩიც და არტყა და ანუ აი უფრო რაც კაცის მოწყვეებაში და შეტეხვაში ამ თამაშიც გამოვიდა რამდენჯერმე, მაგრამ ფეხს ისე კარგად ვერ ხმარობს რა. ალბათ ჯობდა რა კონკრეტულ მომენტში, რომ მაინც აიღე და მიეძალეთი დაგვედო ლელო, იმიტომ რომ ეგ ისეთი მომენტი იყო, რომ მან შეიძლებაოდა ჩვენ თამაში დაბრუნებული ვიყავით და ხო არა გარდამტეხი მომენტი რა იყო, ანუ მან მაგ გადაწყვეტილების და ვერ შესრულების შემდეგ უკვე ჩვენ აი სადღაც 73 წუთი იყო ეგ და მაგ დროს იყო ანგარიში 21 და მე როგორ 95 11 წავაგე, ჩვენ აღარაფერი აღარ გვექნია და გავწყდით და მან დრო ლელო დაგვედო, ალბათ პირიქით უფრო ჩვენკე გამოვიდოდა თამაში და რეალურად თამაში დაბრუნების შანსი გვექნებოდა რა და ძალიან სამწუხაროა. და კიდე მეორე მომენტი შეტევით, როდესაც მოლიდავდეთ, მინდა შევაქო ანუ ჩვენ სამსნელოში დავიდა ბიჭები, იმიტომ რომ იდეალურად შესრულებული მოლი იყო. ეგ თითქოს ბლოკ ტანკი იყო ჯარიმ ახლოს, მაგრამ ძალიან კარგად შევასრულეთ რა, ის იქით დამცველებს რო დაარტყა ლომიძემ და ესე მოხსენით ეგრევე დავატრიალეთ და მივაწეკით, ფაქტობრივად ვერ გაგვაჭირდა. ხო, ეხა ჩვენ არ ვართ შეტევითი მოლებით, განებივრებული და რა თქმა უნდა, ეხა ესე ტექნიკური შესრულება დასაფასებელი და შესაძლებელი არის. და კიდე ის დამატება მინდა, იცი? განახლების ახალ წესზე და საუბარი რა, ჩვენ რა თუ ზოგადად ახალ წესებს. ხო, მე გული ყველა წესი გათამაშდა ჩვენ იმაში, ჩვენ თამაშზე. ხო, და აი ეს ძალიან ცუდად დავგემთხოთ, ჩვენ ურტყავდით რატომღაც სულ მათ 22-ში. ლადომ კითხვა, რომ ჩვენ ჩანაფიქრიყო ბლოგზე გადაგვეცელებინაო. მე მეგონა სიმართლე გითხრათ, ცირეკიძე ურტყოდა ცუდად უბრალოდ რა, მაგრამ როგორც ლადომ თქვა, ეგ იყო ჩანაფიქრი, რაც ჩემი აზრით არასწორი არის, იმიტომ რომ რამდენჯერაც დაურტყით მათ 22-ში, იმათმა ყოველ ჯერზე ჩვენი ნახევარზე გადმოგვიტანეს ბურთი. ნუ ამ შემთხვევაში ამ ბლოკის გადაცილებამ ვერ მოიტანა ჩვენს კაი შედეგი, იმიტომ რომ პირდაპირ 22-ში მიდიოდა ბურთი. ყოველ ჯერზე იჭერდნენ ალალზე და გვიბრუნებდნენ ჩვენს ნახევარზე ბურთს და ისე ჩვენ ნახევარზე. ხო, ჩვენ ნახევარზე გადმოდიოდა ისე თამაშდა, ეს რაღაც უნდა შევცვალოთ რა, ან პრო ზუსტად უნდა ურტყას ცირეკი ან აგრესიულად ჩავხუროთ. ან ახლოს დავარტყათ უფრო და იქ მერე დაცვაში ვიყავით. ახლოს რა უნდა ხა იმ დარტყმა სადაც ურტყავს ის ადგილი აგრესიულად ჩავხუროთ რა, ვიღა ბევრი ვარიანტია თავის. ვის გამოაჩერდი მოთამაშეებიდან, ჩვენებიდან. ლუკას ოლუაშვილს. მაინდა მაინც 2x მიადექი, ხო, ეგრევე პირდაპირ. თავისთავად ეხა სოფლიო არ ყოფილა, სადაც 2x მოთამაში არ ყოლია რა. წარმოუდგენლად დიდი სამუშაო გაწია დაცვაში, ძალიან ბევრი ყოველ ბოჭოს აკეთებდა. ძალიან ბევრი ბოჭო აკეთა, თან აი ბოჭოს მერე ძალიან სწრაფად გებოდა ფეხზე და უნდა ეკეთებინა მესამე ხაზელს, ის შეასრულა 5-იანზე დაცვაში. მოლიდანაც ძალიან კარგი ლელო დადო და სხვა ეხა ესე ცალკეულად რომელიმე
ეს გამორჩევა მართლა გამიჭირდება, მაგრამ დაცვას გამოყოფდი ისე. ყველაზე გამორჩეული ალბათ შენი ორიაკელი ვაშკაცი იყო და ნუ მესამე ხაზმა კარგად იმუშავა, ლაგვილავა მოხდა კიდე თვალში, სულ ესე დომინანტურ კონტაქტებს აკეთებდა. ძალიან აგრესიული ბიჭი არის და უბრალოდ აი აგრესიას და აი წესებს რო ერთმანეთს უფრო კარგად დაამთხვევს, ხო? ეხლა არ ვუბრუ ეხლა პრობლემა ხო? შეიძლება რომ ძალიან მაღალი დონის მეორე ხაზელი მივიღოთ უკვე მაგითი რა, იმიტომ რომ ფაქტია რომ ეხლა სათამაშო აგრესია აქვს, აგრესიაში არ გუნის ხო რომ ვიღაცა დაასდეს, ხო? სათამაშო აგრესია აქვს, კონტაქტი არის აგრესიულია, გაბარეტებიც ხელს უწყობს და იმედია პროგრესს გააგრძელებს და ხო, ნუ კიდე ვინც მოხდა თვალში სასიამოვნო ის ხო ხორბალაძეს, ასე ვთქვათ, გაშლილ ფეხებს და გარბენები და სიჩქარე რა. დიდად ვერ გამოვიყენეთ, იმიტომ რომ არ მიდიოდა და მეტრეველიც აი ეს ორი მოთამაშე ხო დიდად არ გვენახია 20 წლამდელებში და ეხა რო გამოჩნდნენ რაღაცა შეტევა ამ სოფლიოზე მათ საშუალებით შეიძლება ხო და იმედი მაქვს რომ მიეცემათ ეს საშუალება. ხა ამ თამაში დიდი ვერაფერი ვერა ჩვენეს, იმიტომ რომ საერთოდ არ შეგვიტევია თითქმის, მაგრამ იმედია მიეცემათ ეს შანსი და მათ შეტევით უნარს ნახავთ რა, იმიტომ რომ რაღაცა დავინახე და რაც ვიცნობ მანამდე. კი ხო, ეხა დავინახავთ და მოთამაშებს ახან მივიდივართ უკვე ისაირლანდიო რაც მიდაიდო, რამდენი მოთამაშე შეიცვალა, 4 სასტარტო შეიცვალა, დამწყები კვაჭი შეიცვალა, მეორე ხაზელი 9 ნომერი და ფრთა 11 ნომერი და მარკაფაშიც ხა ეს იმაზე მეტყველებს რომ ჩვენ გავდივართ მოსაგებად. ირლანდიის რაზმი არ მინახავს, ვეძებდი სანამ შემოვიდოდით და არ შემხვდა. ხო არა, მოსაგებად ახლა ადომ სოფლიოს წინაც აღნიშნა რომ 13 თამაშზე უნდა გავიდეთ ისევ როგორც არ შემქონდა დაგეგმილი, ხო? ხო, ანუ ავსტრალიასთან განსაკუთრებით ყველაზე მეტად ფეხით თამაშს კომპონენტ რო დაგოხვეწა, ეს რაკის გამაგრება არის თუ სხვა რამე ჭირდებოდა ამას, ან ფეხით თამაში როგორ გვეთამაშა, ანუ იმ თამაშს მოგებები ჩვენ არ ვიყავით, იმდა გვაჯობა აშკარად, მაგრამ აი ხვალო შეგხვდეს, თქვათ თუ უკეთ ვიქნებით ამ კომპონენტში, ხვდები როგორ შეგვიძლია ავსტრალიის დამარცხება რა. და ირლანდია იმდენად მომეწონა ხა იტალიასთან, იმდენად გამართული გუნდის დაბეჭდილება დატოვა ჩემთვის თავისი, ნუ აი რაღაცა დიდი ნაკრების, დიდი ირლანდიის პატარა ვარიანტია რა. შენ დიდი ირლანდიის ნათავშები მოგწონს? შენ ხა მოგწონს თუ არა, სხვა საქმეა, მაგრამ 6 ერის ჩემპიონები არიან, ეგ ხო ფაქტია და მოდი მოქმედი მეოთხე ფინალისტები. ჯერ მეოთხე ფინალამდე არ ვართ მისული და ამიტომ კარგად ითამაშებ. ხო არა, აქ იმაზე სოფლიო ჩემპიონატზე მეოთხე ფინალი არ უწევს, ახლა ფინალი აფირდაფი. ხო და მაგიტომაც. ხო არა, ირლანდია ხო გეთახმები, დიდი ირლანდიის 20 წლამდე ვერსია არის თავისთავად. ჩვენც ახლა ნახოთ რა, რა დასწრები გამოუტანეთ, რა როგორ შეიძლება და როგორ შეძლებთ იმ ჩვენი სათამაშო გეგმის მოედანზე გადატანას. ზოგადად ახლა წინა თამაში რაღაც თამაში თუ ჩააგდე, ეს იმას არნიშნავს, რომ შენ რაღაც თვითგმას უნდა მიყო ხელი, ხო? შემდეგი თამაში სპორტი ეს არის, ხო? ახლა ეს სოფლიო ჩემპიონატი და თქვათ ამ მოთამაშეებს არა აქვს ყოველ კვირა რაღაც, შეიძლება არ ქონდეთ ყოველ კვირა თამაშის გამოცდილება, ხო? სპორტი ეგ არის. ამ კვირას თამაშო შეიძლება წააგო, იქითა კვირას თამაშზე უნდა გახვიდე და იმ თამაშს მოგებას უნდა ეცო თავისთავად და წინა თამაშში შეთომი რომ დაუშვი, იმის გამო რაღაც თვითგმას არ უნდა მიყოლი. თან ჩვენ სამწუხაროდ შტაბს დამტკიცებული აქვს, რომ ძალიან კარგად შეუულია თამაშთან და მოთამაშეებსაც თამაშთან თამაშამდე დასკვნების გამოტანა და შედეგის დადება და რაღაცების შეცვლა რა, პატარა კომპონენტების ისე შეცვლა, რომ საერთო ჯამში სურათს ვლის. და იმედია ამჯერადაც ეს მოხერხდება. უბრალოდ ეხა ეს საბრძოლო შემადგენლობა რო დავაყენეთ და მაშკარად რო მოსაგებად გავდივართ, ჩემთვის მცირე სიურპრიზი იყო, იმიტომ რომ ირლანდიას მათ მართლა ძალიან კარგი რაკი აქვს, შეტევისას ძალიან ბევრი ვარიანტი აქვს როგორ გააგრძელო შეტევა, მორკინალებს კაი ხელის ტექნიკა აქვს, დაალაგებული აქვს სტატიკური სიტუაციები და მართლა ესეთი ძლიერი გუნდია და ჩვენ მათთან დამარცხებით მე უკვე იტალია გვიწევს, ხო? მე იტალიას უნდა მოვგო, თორე ბოლო 4-ში ხარ გავარნილი უეჭო. ხო, ეხა ბოლო თამაშის მოგება იმის გარანტიას არ გაძლევს, რომ ბოლო, იმიტომ რომ 2018-ში ბოლო თამაში მოუგეცო სტატიკურად. მე შეიძლება საუკეთესო მეოთხე ადგილით ბოლო 4-ში გახვიდე საუკეთესო ადგილით და შედარებით ზუსტი გუნდი შეგხვდება. ხო, პლუსი მაინც არის. რა არის ეხა მე ვფიქრობ ახლა ტურნირის მიმდინარეობისას მაგაზე არ უნდა ვიფიქრო და ჩემთვის გასაგებია რომ მიზანი ჩემთვის გასაგებია ავსტრალიასთან წავაგე, მაგრამ აი ირლანდიასთან უნდა მოვიგო და იტალიასთან უნდა მოვიგო, რომ ვთქვათ მეხუთე მერვე ადგილის პლეი-ოფი თამაში შეიძლება ვერ გავიდე საფინალო პლეი-ოფში. თუ ორივე მოვიგე, შეიძლება უკვე პირველზეს გავიწიოთ. ისევ როგორც ხო, ეხა ეგ უკვე ბუღალტერიის საქმეა და მაგაზე წინასწარ ეგ მომწოს რომ აი იმისთვის კი არ ვართ რომ დავრჩეთ, იმისთვის ვართ რომ ჩვენი მაქსიმუმი გამოვწუროთ.
გავიგოთ და ყველაფერს გავაკეთებთ ამის და ეგ შემართება ძალიან მომწონს და ნახოთ რამდენად გამოგვივა რა ეხა ირლანდიასთან ძლიერი გუნდია და შედეგი რა იქნება არ ვიცი მაგრამ მიხარია რომ საბრძოლო გუნდი თუ არის მეც უკვე მოგების შემართება მაქვს როგორც ხო არა სხვა შორის ეხა სოფლიოს დაწყებამდე ერთი ორი კვირით ადრე სექტორში ქონდა რაღაც პოსტი და აი რა ძლიერი ჯგუფი შექმნა ეხა ჩვენ რა ვიცი ჩქარი ვართ იმისთვის სოფლიო ჩემპიონატს ეხა არანაირად ჩვენ თუ ეხა ავსტრალიასთან პირობითად თამაში არ წაგვივიდა ირლანდიასთან რომ ისქება ამუშავო შენ ხო მე ირლანდიელების სადარდეველი იქნება უკვე ანუ ჩვენ შარშანას და წელსაც უკვე არ ვართ იმით რომ აი ოღონდ გადავრჩე ჩვენ ვართ კონკრეტულ შედეგებს წასვლა და არც ერთი გუნდისთვის ჩვენ არა ვართ საჩუქარი ეხა ირლანდია ძლიერი გუნდია ვიზახით მაგრამ ჩვენც არ ვართ არავიზე ნაკლებები თუ ჩვენ სქემას ვამუშავებთ ხო მოდი ვახსენოთ ირლანდია იტალიის თამაში სადაც ირლანდიამ ძალიან დამანჯერებლად მოუგო იტალიას ხო არ მიყურებია მე ასე მე უყურე იტალიამ თავის რაღაცები აკეთა მაგრამ როგორც აი დიდი ირლანდია იტალიას უგებს ხოლმე დაახლოებით ეგ სიტუაცია იყო კარგი შეტევები მაგრამ ნუ მე გაუჭრეს მოუგეს ამ ძალიან მარტივად მოუგეს მაინც საბოლოო ჯამში და იმის თქმა მინდა რეალურად რომ ამ თამაშის მთავარი მსაჯი იყო საბაბლაშვილი ჩვენიანი გაართვა თავი კარგად დაკისრებულ მოვალეობას და ეხა უკვე ჩვენი მეტოქე იქნება ირლანდია და ნახოთ რა სხვა თამაშებიც ეხა ორი სიტუაცია რო თქვა ზელანდია უელსი იყო გამორჩეული შეხვედრა ზელანდია მოიგო ორი ქულით და ნუ უელსმა ასე თქვა ტოლსტორი არ დაუდო საყურებლად საინტერესო თამაში იყო ასევე დანარჩენი სამხრივები იყო. არა, ხა ინგლისი არგენტინა იყო ცოტა დაძაბული ბოლო წუთებამდე, ბოლო წუთა. ხო, საინტერესო იყო 14-0 წაიყვანა. არგენტინა მე 20 წუთში 28-14 გახდა და ეგეც საინტერესო თამაში იყო და ესეთი გამოკვეთილი ფავორიტი ხა აი საფრანგეთი წინა სამი სოფლიო ხო პანდემიონ სოფლიოებს რა ქონდა ისეთ დომინანტი არისო ესპანეთთან ესპანელები ის დებიუტი მინდა გამოყო ანუ ესპანეთთან არ ვიცი ხა რამდენი დაასვენეს და რაღაცა რაზმე მაგრამ უყურე ესპანეს რა შეიძლება ესპანეს უყურე ზოგადად რა არისი აი თავდადება და აი სულ ჩამოვიდნენ უნდათ რომ ქონდეთ დიდგორი და აი ცდილობენ რომ სულ ურტყან ფეხი და ნუ ის სისხარტე გამოიყენონ რაც ხა მაგათ აქვთ ნამდვილად რაც ვერ დაუკარავთ მაგრამ აი ლონგრანში და ამხელა ტურნირზე გასაგები პირველი თამაში იყო და აი ხუთი თავი შეჩასატარებლად რამდენად საკმარისი იქნება ეს პრინციპი საინტერესო სხვათა შორის არ გარკვეულა ვინ იქნება შემდეგი სოფლიოს მასპინძელი ოჩახ სოფლიო რაქს ახამდე ყოველთვის სოფლიომდე ამბობდნენ ხოლმე და კიდე ერთხელ გავიმეორებთ რომ არის სამი კანდიდატი საფრანგეთი ესპანეთი და ჩვენ გვაქვს შეტანილი სოფლიოს მასპინძლობაზე და შეიძლება აქ ვინც გავარდება თქვა თუ ესპანეთი გავარდა მე მისე საქართველოს თქვა ან პირიქით ან თუ საქართველოს არა არის ხა წინა პოდკასტიც თქვი როცა მე ვიყავი ძირითაში მე რო ვიყო სოფლიო რაქ ესპანეთს მივცემდი, იმიტომ რომ ეს იქნება სუთა პოლიტიკური გადაწყვეტილება გაფართოვების ახალისებით. კაი, შვიდკაცაზე ვისაუბროთ. შვიდკაცაზე ვისაუბროთ, კი ბატონო, რაგბი ევროპის მეორე სერია ჩატარდა ჰამბურგში და მეხუთე ადგილი ავიღეთ და წინა თქვათ რომ გავინახეთ ჩელენჯერზე თამაში შემდეგი სეზონისთვის, ჩელენჯერი არის მსოფლიო სერიების შესარჩევი ეტაპები, სამი ეტაპი იყო წელს და ნუ მოვაწყოთ ნახოთ რამდენი ჩატარები. მოგესალმებით, ყველას საინტერესო ტურნირი გამოვიდა ჩვენთვის და ჩელენჯერზე გასვლა კარგია. ხო, შვიდკაცა ჩვენი ძლიერი მხარე არ არის ხომე, მაგრამ აი ბოლო ორ ტურნირში საკმაოდ კარგი შედეგი ხო, სტაბილური უკვე სტაბილური შედეგი იყო ეხა. ანანდაც ჰქონდა ხოლმე ხო, რომელიმე სერიაში. ჩემპიონატში გავიდოდი, მე ბოლოს გავხვდოდი ანანდაც ეგეთ. სტაბილური შედეგი იყო და როგორ თქვა ეხლა, მებრძოლი გუნდი არის ნამდვილა და აი კაცს ბრძოლა. რას, ნუ ჩანს ეხა რამოდენიმე წლის წინანდელი შვიდკაცა რომ ახსენდება იმაზე კაცილები წინ ვართ, მაგრამ ეხა აი შვიდკაცას ისთვის დამახასიათებელი კაცის მოტეხვა და ასე შემდეგ არ გუჭირს, მაგრამ აი კრიტიკულად გუჭირს ახალი სისტრაფეები. ხო, მე ხა მე ცოტა ხანია შვიდკაცას განის მქონდა რა პაუზა ღებული ან რაღაცებს კი უყურე მაგრამ დიდა დაღარვადენებდი თვალს იმიტომ რომ ის მქონდა რა ქვია არ შემეძლო რა მოკლედ ყურება და ეხა ამ ტურნირს უყურე სამი თამაში ნახე იტალიასთან ბელგიასთან და პორტუგალიასთან და თან ეს დასვენებული თვალისთვის პროგრესი აშკარა დავინახე რომ რაღაცა შვიდკაცას თამაშობ თითქოს უფრო მეტად თამაშობ შვიდკაცას ახლა ვიდრე ადრე თამაშობდით მაინც ეტყობათ მოთამაშეებს რომ რაღაცა 15 კაცადან არიან ანუ 15 კაცას მოთამაშეები არიან რომლებიც შვიდკაცას თამაშობენ, მაგრამ ადრე 15 კაცს მოთამაშეებით 15 კაცს თამაშობდნენ და ეხა თითქოს ასე პროგრესი აშკარად არის, ფიზიკაც უკეთესი გვაქვს, არიან მოთამაშეები, რომელსაც ერთ-ერთზე კაცის მოტყובה შეუძლიათ, სიმშეის წასვლა შეუძლიათ, არჩვაძე მახსენდება, ქევხიშვილი მახსენდება, ჩხაიძე და ჭუაძე და მათიაშვილი სტაბილური მოშტკანო, ვინც დიდი ხანია უკვე თამაშობს, მაგაზი აღარ ვლაპარაკო, მაგრამ ეს ახალი სახეებიც გამოჩნდნენ, რომლებმაც უკვე ალღო აუღეს და აი პორტუგალიასთან ორივე ლელო რო ნახოთ, ხო? კარგი შვიდკაცის სტილის ლელოები არიან, გრძელი ჩხარი პასებით ჩათ
თამაშებით ან ოფლოუდი ამოგდებით, რაცა შესulit ისეთ ცრცეში, სადაც შვიდკაცაში ისე ჯერ პასაკეთებენ და მე ადამიანი ჩდება ხოლმე რა და იყო რა ეგეთი მომენტები, რაცა შვიდკაცური ნიუანსები იყო და გამიხარდა რა. იმედია ესე გააგრძელებენ, იმიტომ რომ პროგრესი ხა ჩემი აზრით აშკარად არის და იმედია ხა კავშირის ხელ შეუწყობს და გააგრძელებენ კარგად მუშაობას, მაგრამ ხა ეს სიჩქარე მაინც ცოტა ისეთი ძალიან მაგარი გამბრბენი ადამიანები გვაკლია. ხო, მე ვფიქრობ რომ ეგ გვაკლია ამ ეტაპისთვის, რომ უფრო მაგარი დონისთვის დავიდეთ, ორი ხა სტრუქტურულად ხო მაგაში დაგეთანხმები, სტრუქტურულად უკვე შვიდკაცას თამაშობთ და არავი აიღედა მიეცალეს. ანუ ეხა უკვე ის მაკრო აი შვიდკაცას ტურნირი როდის იყო არ მაინტერესებდა და ეხა ველოდები. ხო, რაღაცაი ველოდები, რომ ნახოთ იქ რაღაცა ინტერესი ჩამჩამე. მე ძალიან მაინტერესებს და თან ეხა როგორც ვიცი, რამდენიმე მოთამაშე უშუალოდ უკვე შვიდკაცამ დაიკონტრაქტა. ხო, აი მაგიტომაც ალბათ ეტყობა შეიძლება. ეგეც ხო არა, ეგეც ადრეც მაგას ვამბობდით, რომ შვიდკაცას ანუ თავის ხალხს არ დაიკონტრაქტებს, ასე ვთქვათ, მანამდე ეხა დიდი შედეგი მოთხოვნას აზრი არ აქვს და აწი ხა ნელ-ნელა, ნუ ჩემს ხა აბსოლუტურად მისაღები შედეგი არის. საერთოდ შეთვლაში ხა მეოთხე ჩელენჯერის გასვლაზე. ხო, ჩელენჯერზე სამი გუნდი გადიოდა ჩვენ გავედით, ჩვენ ერთ-ერთი მათგანი ვიყავით და მე ვფიქრობ, რომ ეს აბსოლუტურად მისაღები შედეგი არის შვიდკაცისთვის რა ეტაპზეც ახლა ვართ და დანარჩენი ხა შემდეგ წელსაც გამოჩდება რა. გადავედეთ შემდეგ თემაზე, ეს არის შავი ლომის ჩელენჯ თასი. რა ჩელენჯ თასის წილის ღრა იყო? წილის ღრა იყო, ოღონდ ეს წილის ღრა. კალენდარის გარეშე. უბრალოდ ჯგუფი გვითხრეს. არც ვიცი როგორ თქვა ხოლმე რა, აი დენი რაღაცა ის. ჯგუფები გაყვეს. ჯგუფები გაყვეს და ჩვენ მოხდით ვანთან, რომელიც არის დებიუტი ტოპ 14-ში და შესაბამისად ჩელენჯ თასის დებიუტანტიც არის, პირველ თამაშს თამაშობს ევროპაში. შეიძლება ჩვენთანაც კი მოუწიოს. არის ბაიონი, არის სკარლეცი, ჩვენთვის კარგად ნაცნობი, არის გლოსტერი, ჩვენთვის კარგად ნაცნობი და ედინბურგი. ხა, რამდენადაც ჩვენ ხვდებით? ჩვენ ხვდებით არა, თავარი მუღავი, აი რაგბის ჩახლართულობის წესებს, ხო? ხუთ გუნდი ხო ყავს ჯგუფში, მაგრამ აქედან ერთს არ თამაშები. ეს არის თამაშები. თან თემა ეს არ უნდა გამოვიცნო რომელს არის თამაშები, იმიტომ რომ წინას არ ცნობილი არ არის. წინა წელს მახსოვს რომ როგორ იყო რომ რაღაცა ყველას ყავდა მეწყვილე, ფრანგი გუნდები ერთმანეთს არ ეთამაშებოდნენ, ნიუ-იორკის გუნდები თუ იყო ამის შესაძლებლობა ერთმანეთს არ ეთამაშებოდნენ. ერთი რეგიონის, ერთი ქვეყნის გუნდები არ ამეთქვა და ინგლისელები ერთმანეთს არ ეთამაშებოდნენ, ჩვენ შესაბამისად დაგვაწყვილეს შაშა ედინბრასთან. ხო, წელს ედინბრა თურმე ყოფილა ძმაკაცები და წელს ახლა ჩვენ თამოხდა ერთი ინგლისური გუნდი, ხო? ერთი უელსური და არა, ერთი პრემიერშიპიდან და ორი უერსიდან. ხო. ვის და ვის მაკაცები? ორი საფრანგეთი, ორი უერსი და ერთი ინგლისი. და ჩვენ დაგვაძმაკაცეს გლოსტერთან. თქვენ იმდენად გადაეხვიეთ ერთმანეთს პაპშიო, რომ თქვენ ხართ აზის მაკაცებიო და გლოსტერს არ ეთამაშებს. ჩემი ვარაუდია, რომ მეც მგონია, რომ გლოსტერთან დაგვაძმაკაცებენ და ამდენად ედინბრასთან. ეს სიმართლე გითხრა, მეწყინა, იმიტომ რომ გლოსტერის ჩამოსვლას გამიხარდა. ო, ძალიან ძმა ხალხია და ხო, არა, მეც დავლიე მაგათი. თან გაიმიჭები არა. მაგრად გავერთობოდი და თუ იქ იქნებოდა, თამაში იქაც შემოვნებით წავიდოდი. ხო, დასარჩენი კი იქნებოდა შეიძლება. ხო, ახლა რა ხდება? ახლა კლოსტერთან არ თამაშობთ და დარჩენილი ორი გუნდიდან ძალიან მინდა რომ ბაიონი იყოს გასვლაზე, იმიტომ რომ ბაიონში იქნება კარგი უსამართლო. ხო, არა, ძალიან მაგარი ატმოსფერო არის ზოგადად. ხარე ძალიან მაგარია. ეს ბაიონი ბიარიცი მაგარია და მეორე ედინბურგი. და მეორე მე და ედინბურგი. ედინბრა. ხო და მანდა ძალიან დიდი შემოვნებით წავალონ. ეს ორი თამაში მინდა გასვლაზე. ლაზე, მაგრამ მეორე მხრივ ალბათ ამათი გულშემატკივარის ჩამოსვლაც ყველაზე კარგი იქნება რა. ხო, ეხა ვანი რო შეხვდეს თბილისში, არ ამგულია ვანელები ვოთ, ფრაგი ვანელები აქ წამოვიდა. მაგრამ რა არის? მაგრამ რას გაიგებ ხა? როგორ ის არის ხა, ვანი გასვლაზე წეს თუნდა დავან სახში ჩვენთან, უნდა დავამარცხოთ. იმიტომ რომ ჩემ თეორიაზე თქვა, სავარაუდოდ უნდა დაიკიდონ ევროპა, იმიტომ რომ გაუჭირდება ტოპ 14-ში. ესეთი მოლოდინი მაქვს რა. ხო, ისე ვანისგან არ გეკითხო სახში დაიკიდონ სამაში. ხო. ბაიონმა შეიძლება გასვლა ხო არა, ბაიონას გააჩნია რა ამბიცია ექნება და იმ მომენტისთვის ტოპში რა, იმიტომ რომ ეხლა რო ჯგუფები გავიგეთ, თამაშები დაიწყება დეკემბერში. დეკემბერში სადღაც დაახლოებით 10 ტური უკვე ნათამაშებია ტოპ 14-ში და იქ მეტნაკლების სურათი გამოკვეთილია რისთვის იბრძვი, ხო? თუ თავიდანვე ჩამორჩი, მე არაფერი აღარ გაინტერესებს, ოღონ ტოპში დარჩე და ანუ შესაბამისად ხა ბაიონას ესპოარები თუ ჩამოვლე, ხო? ეხლა რა ვიცი, ხისტავები და ლომიძი ჩამოვლენ. ხა მოკლედ ვანი აქ მინდა, სკარლეტს ალბათ გასვლაზე კაი იქნება და ეს ორი თამაში სახში მოსაგებად უნდა ვიბრძოლოთ რა, მან და სხვა ვარიანტი არ არის. ბრავი, მე ესეთ პროგნოზებს ჯერ ძალიან შორია და შავლომში რა გუნდი შეიკრება ჯერ საკითხავია. რა გუნდიც არ უნდა შეიკრიბოს, რა მომდი მაგას გეტყვი ხარ. რავი, რაღაცა ტყვილა ხო არ გავალ სათამაშოდ, არა? არა, ტყვილა გასვლაზე არ ვიძახე ხარ. კარლოს გასვლაზე მოუგეთ და სახშიც ეგრეს ველოდები ხო? ველოდები რა? ხო არა, მოლოდინი მე ყველა თამაშისგან მოგების გადა მაგაზე. ანუ ახლა
მინდა მოგება. კი, სკარლეტს უნდა მოუგო და მე გრიშა უნიანის იმას დაუდებ. საინტერესო იქნება. ნახოთ, ეს კიდე ძალიან ცუდი არის რა, რომ არ ვიცით ისე განრიგი, ალბათ შემდეგ კვირას გავიგებთ იმედია. შემდეგ კვირას არა, შემდეგ კვირას რატო გიგებდი რომ გაიგებ? არ ვიცი, მახსოვს რომ მალევე მოეწია წინა წელს. აბა რამდენ ხანში მოეწია? ყველა გუნდმა სხვა შორის დაწერა, რომ როდესაც გვეცოდინება ეს, ესეთ კომენტარს აკეთებენ. ბაიონმაც. ხო, არ იცი, ეხლა ჩვენ კი არ გვიმახსოვს. ვიცი, გაგანდობთ. შაშა, სოფლიოს მე გავიგეთ, თავი ვერ ვხსენებ როდის გავიგეთ რა, რა განრიგი ქონდა. აი, დაველოდოთ. იმედი მაქვს მალევე და რატო რომ ეს ეხება ამ თამაშებსაც, ნუ ეს ახლა აშკარად კავშირისგან დამოუკიდებელი მიზეზია თავისთავად, ამიტომ ის პისარს მოვიკითხა პირდაპირ და ეს ეხება იტალიას და ზელანდიის ტესტებსაც, ზელანდიის 15-ს. რო არც ეგ არ ვიცი ზუსტად სად არის, რომელ ქალაქშია და ვიცით, მაგრამ ოფიციალურად არა, როგორც სხვა ფერია. მომპელი არ ვიცით. რომელიც შემომპელია და ახლობე და შაბატკვირა ვიცით, ხო, რა? არა, შაბატკვირას არაცდება, მაგრამ ის 7-ია თუ 8-ა, ხო, ეს შაბატია თუ 8-ა, მაგრამ თემა ის არის, რომ გულშემატკივარ არს ახლა, როდესაც გინდა წასვლა, ხო, და თქვა სამივე თამაშზე თუ გინდა დასწრება, ანუ ნოემბრის ტესტებზე და დეკემბრის შავლომის თამაშზე გასვლა. თუ გინდა დასწრება, ხო, აუც რამდენიმე სამი ბილეთი გაქვს აყედი ადამიანს და რაც უფრო მალე იყიდი, მით უფრო მეტი დაგეზოგება, მით უფრო მოახერხებ, მით უფრო კარგად დაგეგმავ და შეგულებებს ღებს უფრო წვიანურად დახარჯავ. ხო, და როარიცი ძართულია და მესმის, რომ შეიძლება მაგალითად ზელანდია 15-ს არ აქვს ჩვენთვის ასუხი გაცემული, რომ აი არ არის რა, მოკლედ გარკვეული, მაგრამ მაქსიმალურად უნდა იმუშაოს ამაზე კავშირმა, რომ რაც შეიძლება მალე დადასტურდეს ესეთ თარიღები, რომ გულშემატკივარმა მიიღოს გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ვიცი ახლა ბევრი არა, მაგრამ ანუ მე ვიცნობ ალბათ ხუთ ადამიანს, რომელსაც უნდა წასვლა და რატო არ უნდა შევქნათ რა კომფორტი მათ და სხვებსაც, ვისაც უნდა და იქნებ კიდე სხვებიც მე ავიყოლიოთ რა. ეს არის მუდმივი დისკომფორტი, რომელიც გვაქვს, სულ გვაქვს. ხო არა, სამწუხაროდ ახლა ჩვენ ნაკლებს თამაშებს ჰიპისტარს ვერაფერს ვერ უზავთ თავისთავად რა. რატო ხე ჰიპისტარს მოვიკითხოთ რა? არა, ჰიპისტარს მოვიკითხე, მაგრამ ჩვენ ალბათ მეილი გავიგოთ და ბოლო-ბოლო მამუკა მიწერს მეილს, რომ დროზე დადეთ. მამუკა მეილს მიწერს ძლიერია. ხო, უპასუხა იმას. კრუზეიდერსმა უპასუხა მეწერ მეილზე. კრუზეიდერსთან ძმაკაცობს ახლა ეგ და რა უპასუხებს. მეტი სხვა რამე ა, დოსოსხოლის ფინალი იყო. ეგ გამოჩა. უი, ეგ ამოსარჩენია. ეგ, რა ვიცი. ხო, ძალიან ბევრი, ძალიან ცოტა მოიგო ტულუზამ. ვიცოდი რომ ტულუზამ მეორედ გახდნენ ჩემპიონები. სიმართლე გითხრა, მაგრამ ეგეც არ ველოდი. ხო, არა, ეგ ძალიან ორი აქვს არ მოგებენ ეგრე ბორდოს როგორც მოუგეს. თქვა რომ ანუ აი ალბათ ტულუზას მეორე შეტევაზე მიხვდი, პირველ რო შეუტია და ლელო დადო და მეორე შეტევაზე მიხვდი, რომ გაანგრევდა უკვე იმდენად ჯობდა რა და ბორდო დაიკარგა და ნუ დუპონმა სასწაულები აკეთა, ტულუზამ სასწაულები აკეთა, ის ერთი ლელო აუტიდან საერთოდ ფანტასტიკა დადეს, დამუშავებული კომბინაცია იყო აშკარად. ბრავო ტულუზას, მოიგო ჩემპიონთა თასიც, მოიგო ტოპ 14-ც, რაც ძალიან რთულია. მართლა არ არის მარტივი, რომელ უფრო რთული მოსაგები ალბათ ტოპ 14 სხვა შორის და ესეთ ორი ჩემპიონატს რომ მოიგებ და პლუს ამას ყოჩახ დუპონს, იმიტომ რომ გონი 2-7 კაცა სერია მოიგო. აუ არა, 2-7 კაცა სერია მოიგო. ეხა თუ ის ოლიმპიადას მიაყოლა? ოლიმპიადას უკვე ტულუზაში მაინც რაღაც ძეგლს დაუდგამენ. ხო, საფრანგეთშიც მიყოლო. ხო. აუ 6 ერთზე გახჩა ერთი წელს, თორე მანდაც არისო და მაგით. აა არისო, ხო. არისო და რა იქნება ეხა. მეტი პრინციპში დღეს არაფერი არ გვაქვს, კიდე ერთხელში გახ ენებს რო 5 ივლისს გვაქვს ტესტი PG-სთან, ეს დანულებით ვიცით. 4 ივლისს გვაქვს 4 საათზე 20 ლამდელები ეთამაშებინ ირლანდიის 20 ლამდელებს. და ორივე თამაშს ძალიან ველოდებით. სხვაჩვენს PG-სთან თამაში ბათუმში ამოდის ეპელი. თუ შეგხვდათ PG-ელი ჯიგარი დროშით და პანამა ქუდით, რომელსაც ბევრი პინი აქვს, ეგ არის ეპელი, შეგიძლიათ მოიკითხოთ. იქაური ჟორა, ხო? ლუძე დაპატიჟეთ, ძალიან ძმაა. ჩვენც ყველა იქ ვეკნებით, ბრუნდებით სექტორ 208-ში. კი, ბრუნდებით. ეს ჩვენთვის ძალიან დიდი მოვლენა, იმიტომ რომ ჩვენი სექტორი 208. ანუ თელი სექტორი 208-ში, სექტორი 208 ბუნდებით უკვე სრული შემადგენლობით. 290 ადამიანი ეტავა მგონით რაღაცა ეგეთი სექტორში და სუჩენიანები იქნებიან და არ ვიცი, მართლა ძალიან ველოდები და იმედი მაქვს გავიმარჯვებთ კიდეც რა. ხო, დანარჩენი ეგ არის, შემოდი სექტორში, გამოგვიწერეთ თვითობარხზე 1000-მდე, ძალიან ცოტა გამოწერი გვაკლია და იმედია PG-საც დავამარცხებ, ირლანდიასაც დავამარცხებ. მოკლედ ამ კვირას ის ეგ არის, ცოტა გაგვიგზელ და მე და ჟორას მონატრებული ყავდა ერთმანეთი და თან სერგო არისო და არ გოჩუმებდა არავინ. ხო, თან ჟორას მონოლოგებს მივეცი ესე გზაფართო, იმიტომ რომ სერგო არასდროს ხოლმე ლაპარაკს და მე მიყვარს ჟორა. სერგო კი არ მასის, მე რაღაცას ვიწყებ, მე სერგო იმას ავწობს. ხო, და მე ჩუმებ. კარგი, წესა, მადლობა, კარგად ზანდებით. მადლობა, მოსმენთ ის კარგად ზანდებით. იმედია გამარჯვებულები დაბრუნდებით შემდეგ პოდკასტში.